Me maximalur culauire matematica și ormuză terpoi, dar ormuză terpoi cu. Cartul în sedel teritoriu și avere maximalur cula, samuț ne samuț. Maximalur cula dau pixele cartul și scamuț ta zeci, o samuț ten samuț cula. Mi-am făcut Kutaisi stand-up, stau de Kutaisi, sunt noi ormuză de merte, fizică matematică cu scolași. Acșa eu care matematica, programele vada, ce mi care erați, ac ce am urcat. Ceau avare computerul mesnerul web-ul de matematică și facultățe, da, tidim iz nevim acum, dar o ce mi s-a cum e gawaget cum sper. Tuton programul reba ძალიან მრავალ ხრევია და ძალიან ბევრი სფერო გააჩნია, რომელიც დღითიდღევით არდება და დღეს ვცხოვრობთ ციფრულ სამყაროში, სადაც უმნიშვნელოვანესია programul reba და კომპიუტერული მეცნიერებები ძირითადად. Da, mă gândesc că am gamitarii băs auqobi, auqobpexs da chem struluca chevitan amish. Tuton gamosis procesis tuli ar qopila ikidan gamodinare, rom teli tseli vemzadebodi ametsus da skolamats ძალიან დიდი ბაზა მომცა და ძალიან დამეხმარა თვითონ სკოლაც, ცოდნა ძალიან დიდი დავაგროვე და შემდეგ უკვე გამიმარტივდა. Ჭიათურის პირველი საჯარო სკოლა დავამთავრე. Იქიდან გამომდინარე, რომ სამედიცინო უნივერსიტეტში ვაპირებდი ჩაბარებას, ახლა უკვე ჩაბარე 4-6 ჩაბარება მომიწია. ესენია ქართული ენა და ლიტერატურა, ინგლისური ენა, ქიმია და ბიოლოგია. Საკმაოდ რთული იყო, ვერ ვიტყვი რომ იოლი იყო რომელიმე მათგანი, მაგრამ განსაკუთრებით ალბათ უფრო ქიმიას გამოვარჩევდი. Მთელი წელი მას ვაქცევდი უფრო მეტად ყურადღებას, იქიდან გამომდინარე უფრო ტექნიკური საგანია, მოითხოვს ამოცანების წერას და ასე შემდეგ და მას განსაკუთრებულ ყურადღებას ვაქცევდი. Ჩემთვის ყველაზე რთული ალბათ მაინც ის იყო, რომ მასალა განსაკუთრებით ბევრი ქართულში. ამიტომ მე უკვე ჩემი თავის რწმენას ვკარგავდი თანდათან და ამიტომ ეს ცოტა ძნელი იყო. Სიმართლე რომ ვთქვა, ბავშვობიდან სულეს მინდა სხვა რაღაცა არც მიფიქრია, სხვა სფეროში საკუთარ თავი არც წარმომიდგენია და აქედან გამომდინარე, ბევრი არც მიფიქრია. Სამედიცინო სფეროში ყველაზე მეტად ალბათ ის მხიბლავს, რომ სხვებს უნდა დაეხმარო და საკუთარი ცოდნის რეალიზების შესაძლებლობა რომ გეძლევა, ალბათ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. Როგორც სტუდენტებმა უკვე მითხრეს, ისეთ ადგილას არ ჩამებარებია, რომ საქმე იოლად იყოს პირიქით, საკმაოდ ძნელია სამედიცინო უნივერსიტეტში სწავლა. Არ ველოდები იმას, რომ იოლი იქნება, ვიცი ზუსტად რომ გამიჭირდება და ვიცი რომ ძნელი იქნება, თუმცა რა თქმა უნდა, უნდა გავუძლო და უნდა დავძლიო ეს სირთულე. როდესაც შემდეგ უკვე პაციენტთან გეკნება შეხება, ადამიანს რომ გამოაჯამრთელებ და შენ საკუთარი ცოდნის და შრომის შედეგს რომ დაინახავ, ეს ჩემი აზრით ყველაზე დიდი სტიმული და მოტივაცია არის ადამიანისთვის. Mi var Gurjanidan, pirveli 6 klasi vstavlobdi Gurjanshi da 11 წლის ასაკში უკვე ჩამოვიდი კომაროვის სკოლაში. Ეს 6 წელი ვსწავლობდი და ვცხოვრობდი სკოლა პანსიონ კომაროვში. Არ ყოფილა მარტივი, თუმცა სიტუაციამ, სწავლამ, შანსებმა და შესაძლებლობებმა გადამწყვეტინა რომ მეცხოვრა აქ დამოკიდებოდ. ვცხოვრობდი სკოლისვე ეზოში კომაროვის პანსიონში, დახოთ 100-ამდე ბავშვი ვიყავით. მე-7 და მე-12 კლასის ჩათვლით მოსწავლეები. Თავარი გამოწვევა ალბათ იყო სრულად ახალი გარემო, ახალი სკოლა, ახალი ნაცნობები, ყველაფერი ასიახლე. Ახლა რო ფიქრობ არ მახსოვს როგორ დავძლი დროთა განმავლობაში, ნუ თანდათან ხო ეჩვევი, არც დრო იყო იმდენი რომ ამაზე მეფიქრა, სკოლა მეცადინება სწავლა და გავიდა ეს 6 წელი. Სწავლის გაგრძელება გადავწყვიტე მათემატიკურ და კომპიუტერულ მეცნიერებებზე, ან პროგრამირების განხრით მაინც, ყოველ შემთხვევაში ამჟამად და მერე ვნახოთ. Pansionში სტრუქტურა ისეთია, რომ ორი ან სამი ბავშვი ცხოვრობდით როგორც წესი ერთად, ქონდა ჩვენი ოთახი, მე და ჩემი კლასელი და მეგობარი ვიყავით ერთად, წლების განმავლობაში ცხოვრობდით ერთ ოთახში. Მე და ზაზამ ჩავაბარეთ ერთ და იგივე უნივერსიტეტში, მათემატიკასა და კომპიუტერული მეცნიერებების ფაკულტეტზე. მე დავიბადე და გავიზარდე ახმეტის რაიონის სოფელ მატანში და კომაროვში გადმოვედი მე-7 კლასიდან. მანამდე რამდენიმე წელი დავდიოდი კომაროვის საშაბათო სკოლაში. Amit კიდევ უფრო მივხვდი რომ მათემატიკის სიღრმისეულად შესწავლა მინდოდა და შემდეგ მე-7 კლასიდან უკვე გადმოვედი კომაროვის სკოლაში და ცხოვრობდი 6 წელი პანსიონში. ჩავაბარე ქართული, მათემატიკა, ინგლისური და დავიმატე ფიზიკა. Თავარია შენი თავის გჯეროდეს და არ ინერვიულო გამოცდის დროს, შეიძლება ყველაფერი კარგი იყოს, მაგრამ ნერვიულობის ფაქტორმა უკვე წაგართვას ის 1-2 ქულა, რომელიც მაქსიმალურს მოგაშორებს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად თავდაჯერებული იყო გამოცდაზე.
Am ieșit sau cum ești tocat de dami, poate și tu liro, maciori programele, iar tati, ozem nu știu, ani, mi-tumet eschiber om și da, iset s-a putut și rogoli stres cu acus, s-a cam nu știu, ani, cu audes, cam stil dacă ar fi programiste. Chima basa pe ele, tu m-sa este la biciom tu ești ozem nu știu, ani, s-a rirom, maximal urat meti tot ne dau agrova, adam ian și tot clasta ne mecneva și aheba, amit am val de bulivar, ce mi s-a cmit dangaum din aerom, uist al o apare ideal urat, da. Și ați stăm bine, dar ce eleva minimum am dat de alu banță.